ჩვენ თანმიმდევრულად მიყვებით ვიცე-პოლკოვნიკი გია ცერცვაძის საქმეს. არაერთხელ აღნიშნა ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ, რომ ასევე უფასო იურიდიულ დახმარებას გაუწევს. საქმე არის შემდეგში: უკრაინის დაცვის მხარემ მიმართა შინაგან საქმეთა სამინისტროს 23 იანვარს იმასთან დაკავშირებით, რომ გამოითხოვოს ყველა მნიშვნელოვანი ინფორმაცია გია ცერცვაძეზე, რომელიც აუცილებელია შემდგომი სასამართლო პროცესის. კერძოდ, ეს არის პირველი საზღვრის კვეთა 2003 წლიდან და მეორე ეს არის მისი პირადი ინფორმაცია, პირად საქმეში არსებული ინფორმაცია, რომელიც ადასტურებს, რომ ვიცე-პოლკოვნიკი გია ცერცვაძე მართლაც ირიცხებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროში განსაკუთრებულ ძალებთან სამართველოში, მართლაც იბრძოდა იგი ოკუპირებულ ოკუპანტის წინააღმდეგ, მაგრამ სამწუხაროდ კვლავ გვაქვს საქმე გულგრილობასთან საქართველოს მთავრობის მხრიდან. მე მუდმივ კომუნიკაციაში ვარ მის დაცვის მხარესთან, ამიტომ დღეს ჩვენ შეგვაქვს განცხადება, რომელშიც მითითებულია ეს ორი მოთხოვნა: პირველი პერსონალური საქმის, პირადი საქმის გამოთხოვა და მეორე საზღვრის კვეთა. არ შეიძლება, რომ გია ცერცვაძე დარჩეს ესე უყურადღებოდ და ეს საქმე არ იყოს ბოლომდე მიყვანილი. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად ასევე დაისაჯონ ის პირები, რომლებიც თანამშრომლობდა ოკუპანტის სახელმწიფო სპეცსამსახურებთან. მაგრამ პირველ რიგში ეხლა საქმეა იმაზე, რომ სასამართლო, რომელიც გამართება ძალიან მალე და ვადები რასაკვირველი არის შესაბამისი, რომ ეს ინფორმაცია დაცვის მხარეს უკრაინაში ჰქონდეს ხელს. საქართველოს ხელისუფლების უპასუხისმგებლო ქმედებების გამო ქართველი მებრძოლი გია ცერცვაძე დღემდე საფრთხის ქვეშ არის, რომ გადაეცეს იგი ოკუპანტ ქვეყანას. მიუხედავად იმისა, რომ უკრაინაში მყოფმა ადვოკატმა საქართველოს მხარეს მომართა თხოვნით მიეცათ მისთვის გია საზღვრის კვეთის შესახებ დოკუმენტი და ასევე გიას პირადი საქმე, დღემდე ეს საქმე გაგზავნილი უკრაინაში არ არის. ეს მაშინ, როდესაც როგორც კი რუსულ მხარეს დაჭირდა გია ცერცვაძის მონაცემები, საქართველოს მხარემ ძალიან მარტივად და სწრაფ რეჟიმში ითანამშრომლა და მიაწოდა მათ ეს დოკუმენტაცია. ამიტომ ჩვენ შეგვაქვს და მოვითხოვთ სასწრაფოდ დაუყოვნებლივ მოგვაწოდონ ეს ინფორმაცია, რაც დაცვის სრულყოფილად განსახორციელებლად არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. დარწმუნებული ვარ, ამ ინფორმაციის არ მოწოდების შემთხვევაში ყველა ღონეს ვიხმართ აბსოლუტურად, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ კეთილი ინებოს და დაეხმაროს უკრაინის მხარეს, დაეხმაროს გიას გვერდში მდგომ ადამიანებს, გიას ადვოკატებს იმისთვის, რომ დაცული იყოს მისი უფლებები. ეს უფლებები შეიძლება სწორედ ამ შენობაში მდგომი ადამიანების უპასუხისმგებლობის და მოღალატეობრივი ქმედებების გამო. Thank you.